მოგესალმებით. მე გახლავართ შოთა დიღმელაშვილი. ვსაუბრობ დღეს პაატა ქურდაძესთან და ვსაუბრობ Artareas ობიექტივების მიზანქვეშ. Artareatv ალბათ უკვე მოგეხსენებათ. 8 თვე რაც მაუწყებლობს, ეს არის პირველი ქართული არხი, რომელიც მთლიანად ეძღვნება კულტურას. დღეს ჩვენ ძირითადი ნაწილი საუბრის იქნება კულტურაზე. მთელი საუბარი დაყოფილია პირობითად 3 ნაწილად. პირველ ნაწილში გაგაცნობთ ავტორს და ვისაუბრებთ მის ჟანრზე თუ მხატვრულ ენაზე, როგორც გინდათ ისე დაახასიათეთ. მეორე ნაწილში ვისაუბრებთ კულტურის პოლიტიკაზე ზოგადად და მესამე 15 წუთიან ნაწილში გექნებათ საშუალება თქვენს დარბაზით ჩაერთოს და კითხვებით მიმართოთ ბატონ პაატას. პირველ რიგში მინდა მივესალმო ყველას, ვინც აქ არის, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის, განსაკუთრებით სასიამოვნოა, რომ რაღაც ძირითადად რა თქმა უნდა, ჩემი მეგობრებიც არიან, ჩემი თაობის, ცოტა უფრო ნაკლების, მაგრამ განსაკუთრებით ეს ახალგაზრდების ხელო ჩემთვის ძალიან სიურპრიზია და ძალიან მიხარია, რომ აქ ხართ. დიდი მადლობა, რომ მოხვედით. ყოველთვის მიკვირდა რა არის ჩემში ისეთი, რომ ამის გამო სახლიდან შეიძლება გამოხვიდე და სადღაც წახვიდე, მაგრამ რა ვიცი, რა აქ ხართ, შევეცდები, რომ არ გაგიცნობთ იმედი, რომ საინტერესოებები იყოთ შევთა და მადლობა. ვისაუბროთ თქვენს ნაწარმოებებზე, შემოქმედებაზე. ცოტათ გავაცნობ, ვინც ალბათ ყველა მაგყოფმა იცის და კარგად მოეხსენებათ მოღვაწეობა, მაგრამ ვინც შეიძლება აღმოჩნდეს ასეთი ადამიანიც. პაატამ დაიწყო პირველად გამოქვეყნა წიგნში რეაქტიული კლუბი, ეს იყო რეაქტიული კლუბი, წიგნი მანიფესტი შემიძლია თან უწოდა, ეს იყო უყვართ ხოლმე ესე თქვა პოეტური ორდენები, ახლა რამდენად ორდენი იყო, არ ვიცი, მაგრამ საკმაოდ ერთ სამეგობრო წრე, ბევრი ფსევდონიმი და ჩემი აზრით ყველაზე გავლენიანი წიგნი იყო, რაც დაწერილა 90-იანებში, იმ თვალსაზრისით, რომ დღემდე აქტუალური რჩება ახალგაზრდებისთვის და ალბათ კიდევ დიდი ხანი იქნება აქტუალური. შემდეგ იყო ფსიქოდელიური ქრონიკა, რომელიც გახდა საბას ნომინანტი 2010-ში, ხო, გამარჯვებული 10 წელი და შემდეგ უკვე ექსპერიმენტული განცდები. ორივე წიგნი არის ესეების კრებული და ზუსტად ამ ესეიზე, როგორც ჟანრზე, მინდა ვესაუბრო ბატონ პაატას, იმიტომ რომ საქართველოში ესეი ხშირად აკადემიურ ნარკვევში ერევათ და ამ ჟანრს მიჩვეულები არ არიან. ბატონ პაატა კი ეს ესეის ფრანგული ტრადიციის შეიძლება დავახასიათოთ მიმდევარია და ხშირად ეს იწვევს დაბნეულობას. რა არის, მოკლედ რას წერთ? რას წერ? ნუ თუ დავიწყებთ, ჯერ ყველაფერს ესეს გარდა წმინდა ლიტერატურას, რასაც ვეძახეთ, იმასაც წერ, მაგრამ ძირითადად რამდენადაც უფრო მიცნობენ აი ამ ჟანრი და ჩემი პუბლიკაციებით, ეს არის ესე და 2009 წლამდე ამ რეაქტიული კლუბიდან, რაც მე წავედი საფრანგეთში, ძალიან დიდი ხანი მიჭირდა წერა ეს შორი და რატო ვიწყებ ამას, იმიტომ რომ ამას მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ რეალობა, რომელშიც ვცხოვრობდი და ენა, რომელიც მე გამაჩნდა, ანუ ინსტრუმენტი ჩემი რაღაც გადმოსაცემად, ხო? ჩემი გრძნობების თუ განცდების თუ ნაზრების გადმოსაცემად აბსოლუტურად აცდენილი იყო ერთმანეთთან და ვერ ვახერხებდი შეთანხმებას. რაღაც ისე მოხდა, ეთყობა ძალიან ბევრი ვიტანჯე ამის გამო, იმიტომ რომ მართლა ძალიან ძნელი აქვს, აბსოლუტურად სხვა გარემოში მოხდა. მინდა შეგახსენოთ, რომ ეს იყო დასაწყისი 90-იანი წლების და ფაქტობრივად დაკეტილი საბჭოთა კავშირი და აღმოჩნდა აბსოლუტურად თავისუფალ კულტურულ გარემოში. აი რაღაცა ამ გარკვეული წლების შემდეგ ეთყობა რაღაცა ბევრი იმუშავა ჩემში. სულ წერდი გამუდმებით, მაგრამ ეს დამთავრებული პროდუქტი არაფერი არ შემიქმნია და 2009 წელს რატომღაც მოვინდომე აი რაღაც ბლოგის ფორმატმა მიმიზიდა. უბრალოდ აღწერდი საქართველოში მიმდინარეულ პროცესებს, ვინც იცის ეს წიგნი უკაცრავად მას ეწოდინება და აი ესე დავიწყე აი ამ ესეების წერა. ესე თვითონ ჟანრი რატო უყვები აი ამას, ეს არის ფრანგული ესე, კიდევ განსხვავებული არის შეიძლება სხვა ქვეყნებში, რაც არის მიღებული.
ესეებში იმისგან ფრანგული ესე უფრო ახლოა შეიძლება ლიტერატურასთან, უფრო ცოცხალია. არც ვიცი ესე ჟანრობრივად როგორ შემიძლია ჩამოვაყალიბო ეს, მაგრამ ჩემთვის ეს იყო ერთადერთი საშუალება მესაუბრად ჩემს თანამემამულეებთან, რაღაცნაირად ყოფილიყავი მათთან სინქრონიზაცია მომეხდინა თითქოს რეალურ დროში. აღმოჩნდა რომ ასე თუ ისე გამომივიდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ეგონა რომ მე საქართველოში ვცხოვრობ, რაღაც იმდენად ახლოს იყო და ესე პრინციპში მე დამეხმარა რომ მეპოვნა ეს ენა, რომელსაც ვეძებდი ეს 15 წელიწადი და რომლის წყალობით პრინციპში ჩემი ქართული ენა მე ვთვლიყო ეს თვალში ჩემთვის მე არ ვიცი მკითხველი ამას როგორც უყურებს გაცილებით მოქნილი გახდა ვიდრე ეს იყო ადრე ამას რატო მე ვერ აქვს ახლა ლექციას ვერ წავიკითხავ ესეისტიკის ჟანრზე უბრალოდ ამასინათ 1-2 თვის წინ ერთი ძალიან ესეთი იმეილ წერილი მივიღე Facebook-ზე ვიღაც ერთ-ერთმა გოგომ მომწერა ახალგაზრდამ ძალიან ისეთი იყო როგორ თქვა ცოტა სევდიანად დარჩა მეგონებაში იმიტომ რომ სტუდენტი იყო ერთ-ერთი თბილისის უნივერსიტეტის არაჰუმანიტარულის და წერდა რომ აი ბატონო პაატა თქვენი ფსიქოდელიური ქრონიკა ჩამევარდაო ხელშიო და ერთი წელი სახლში ძებსო და არ ვკითხულობდიო იმიტომ რომ უკან ეწერა პაატა ქურდაძე ეს ანოტაცია ესეისტი და ესეისტი მეგონაო რომ არის სექტანტიო და ამიტომ არ ვკითხულობდიო რაღაც რა თქმა უნდა ხა ცოტა ეს ალბათ სასაცილო ჟღერს მაგრამ მე თვითონ ალბათ გამიკვირდა რომ არ გამეცინა ამაზე იმიტომ რომ ეს მართლა არ არის სასაცილო როდესაც მე-4 თუ მე-5 კურსის სტუდენტი უნივერსიტეტის რა დარგისაც არ უნდა იყოს არ იცის ესე რა არის და ანუ ამას შემდეგ მოაყოლა რომ მან წაიკითხა ეს ყველაფერი ძალიან მოეწონა და ასე შემდეგ მაგრამ ეს ჩემი აზრით სწორედ იმის მანიშნებელია რომ ბატონო ესეთი განათლება ხო ეს სწორედ მადმივდიოდი რომ ეს სწორედ ეს პრობლემა ალბათ კი არა ნამდვილად არის იმიტომ რომ იგივე საფრანგეთში სადაც მე ალბათ უფრო ახლოს რაღაც ვისწავლე თუ რა ჩემი გახდა ეს სტილი ესეებს ბავშვებს აწერინებენ 14 წლის ასაკიდან სკოლაში იქ რაღაცა ეს თემა არ არის ალბათ ეს გადასახადია შემდეგ უკვე ამაზე ვისაუბრებთ ეს არის ის რაც აყალიბებს ზოგადად კულტურას და რა ვიცი ამ შემდეგ ხო თვითონ ჩემი სტილი მე რასაც ვწერ ყოველთვის ვცდილობ რომ მშრალი არ იყოს ვცდილობ რომ არასოდეს ძალიან იშვიათად ვაკეთებ ციტირებებს მიუხედავად იმისა რომ ბოლო ესეს რომელსაც ახლა ვწერ და ალბათ ამ თვის ცხელ შოკოლადს შევტევაზე იმედი მაქვს გამოაქვეყნებენ იქ ციტირებები კი არა მთელი რაღაც დიდი ნაწილები მაქვს ნათარგმნი რაღაც ამონარიდები ვოლტერიდან და მონტენისკი და ვცდილობ რომ ეს ციტირებებით არ დავტვირთო მკითხველი თავისუფალი საკითხავი იყოს კარგი საკითხავი იყოს და სერიოზულ თემებზე ვცდილობ ვილაპარაკო იუმორით გრძნობები გავაღვიძო და ყოველთვის ვცდილობ უბრალოდ რაღაც ჩემთვის ეს აბსოლუტური აქსიომაა რომ მარტო გონება არ არის ის იარაღი რომლითაც შეიძლება ადამიანში რაღაც გააღვიძო ის რაც ასე თუ ისე ახლოა ჭეშმარიტება სამქადაგებს მაგრამ ეს გრძნობების და გონების კომბინაცია ჩემი აზრით ბევრად უფრო ეფექტურია ვიდრე მარტო ერთისა მარტო ხო რა სიცილი კი გამოიწვია იმან რომ ესეისტი არის ცოტა ეს მარტო იმ ადამიანების პრობლემა არ არის ვინც დაუშვათ სადღაც ცხოვრობს და განათლებასთან წვდომა არ აქვს და ასე შემდეგ. ძალიან განათლებული ქართველი ადამიანები ეს გო გაუნათლებელი სტაბილი. არა, გაუნათლებელს არ ვამბობ, უბრალოდ ანუ ეს ინფორმაციის, გარკვეული ინფორმაციის მიღების საშუალება აქვს, მაგრამ არსებობს ადამიანი, ვისაც ამ ინფორმაციის მიღების საშუალება აქვს, სკანდალი გავიხსენო, მიკროსკანდალი, როცა უფლებადამცველებმა ბატონ პაატა ქურდაძეს გაუხურეს საქმე, იმიტომ რომ წერს მხატვრული ენით და პუბლიკაციას ვერ არჩევდნენ ესეისგან. ამიტომ ეს შეიძლება ცოტა სასაცილოდ გვეჩვენებოდეს, მაგრამ ამ ფაქტის განზოგადება შეიძლება და ძალიან კარგი იქნება თუ ეს ჟანრი, რომელშიც ბატონი პაატა ამჟამად ფაქტობრივად პიონერია, იმიტომ რომ მე არ მახსენდება თანამედროვე სხვა ქართველი ესეისტი, რომელიც მხატვრულია, პოეტურ ენას გვთავაზობს
და არა აკადემიურ ნარკვევს, თავისი ალეგორიები და მეტაფორები დატვირთულს ამ ხატყულ საკითხავს, რაც დასავლეთში documentary fictions ეძახიან. ალბათ ისიც განაპირობებს, რომ ბატონი პაატა რომ დოკუმენტალისტია, ამ ჟანრთან სიახლოვეს ალბათ ესეც განაპირობებს. ხო და გადავიდეთ სამომავლო გეგმებზე. ძალიან მომწონს რომ რაღაც ამბოლო დროს ბატონო პაატა თუ რომ მომართავენ, ეხლა გარდატეხის ასაკი მაქვს, უკვე ამ ასაკში უკვე ბატონოთი მომართავენ ეს. ჭაღარის ბრალია თუ რა თავს ხალხში ყურადღება მიიღოს, მგონია რომ ამ ქალაქში ბატონოთი ძირითადად მე და ბიძინა ფორმალობა მოითხოვს მაყურებელს. სამომავლო გეგმებზე რაზე მუშაობთ ახლა, რა წიგნზე და რაზეა ეს? სამომავლო გეგმებზე, ეს ერთი ესე, რომელიც თქვი, რომელსაც შემდეგ მოგვიანებით ალბათ ცოტათი ვისაუბრებთ კანიბალებზე. და მუშაობ ორ წიგნზე. ფაქტობრივად ერთზე მუშაობდი, მაგრამ ეხლა მე არა. ზეპირეკით რაღაცა და ვიხურები კოპერა. ხოდა ეს შემდეგი არის კიდევ წიგნი, რომელიც გასულ წელს დავიწყე, რაღაცნაირად შევაჩერე, იმიტომ რომ ძალიან ბევრს წერდი ეს პუბლიკაციებს. მეთქობა რაღაცა მეც გადავერთე რაღაცნაირად აი ამ ამბებში, რაც საქართველოში ხდებოდა. ცოტა მოუცილდი, ეს არის წიგნი, რომელიც ესები არის, მაგრამ უფრო რომანს დავარქმევდი, ესეებისგან შემდგარს ცოტა ავტობიოგრაფიულივით არის. ეს გამოიწვია ეგეთი იდეა მქონდა, მოგეხსენებათ, რომ რაღაც ბოლო წლებში ძალიან მოდაში იყო საქართველოში ჰიმნები. ყველაფერზე ჰიმნებს წერდნენ, არა თან რაღაცა 2-3 3 და ასე შემდეგ და მეც რატომღაც ჩავთვალე, რომ ვიფიქრე, რომ კარგი იქნებოდა მეც ჰიმნები დამეწერა, ჰიმნების წიგნი დამეწერა. ესეც ქვია იმ წიგნს, რომელსაც ქვია ჰიმნები, ავიღე რამდენიმე ძალიან ესეთი ფუნდამენტალური თემები, როგორიც არის, რა ვიცი, სიყვარული, სიძულვილი, სამშობლო. პირველი ორი თემა, პირველი ორი გამოქვეყნებულიც მოქვს ცხელ შოკოლადში, ერთი არის პირველი ჰიმნი, რომელსაც ანარქია ქვია, შეიძლება წაკითხული აქვს ზოგიერთ თქვენთაგანს და მეორეს ქვია ჰიმნი ნაცია. მესამე მოქვს დაწერილი, რომელიც არ გამომიქვეყნებია, ეს არის ჰიმნი დევნილებზე, დევნილებზე სხედულობაში არ აბყავს ეს ტოვილები, აქ ლაპარაკია თვითონ ეს დევნილი, როგორც ადამიანია, ადამიანი, რომელსაც დევნიან. ეს ფაქტიურად რაღაც ცოტა ავტობიოგრაფიულივით არის, მასში გამოყენებული არის სწორედ ის ლექსები, ეს იმ ლექსებზე არის ფაბულა აგებული, რომელიც მე დაწერილი მაქვს აი სწორედ იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ ვაკეთებდით ვიყავით ერთად რეაქტიულ კლუბში, რომლის ორი წარმომადგენელი აქ მძანდება. და ეს ლექსები არსად არ არის გამოქვეყნებული, მეგონა რომ დაკარგული იყო, აღმოვაჩინე და არ მინდოდა მათი ცალკე გამოცემა, რაღაც ეს ცალკე წიგნად, იმიტომ რომ ეს რაღაც ჩემთვის ცოტა ისეთი რაღაც ის იქნებოდა, რაღაც პატივის მიგება, რაღაც გარდაცვლილზე. თორე ეს ლექსები რო წავაგეთქე, მომეჩვენა რომ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ისინი ისევ აქტუალურები იყვნენ. ამიტომ გადავწყვეტე რომ ამ თითოეული ამ ლექსის გარშემო ამეგო თითოეული ჰიმნი და ესე გამომეყვანა რაღაცნაირად აი ამ წიგნში იქნება ყველაფერი პოეზია, პროზა, აბსოლუტური ეს ფიქშენს, რასაც ეძახიან, ფიქცია, ლიტერატურა და ესეც რა თქმა უნდა დოკუმენტალისტიკაც. ეს ფაქტიურად მოყვება რაღაცას ჩემს შესახებ, უფრო და არა მარტო ჩემს შესახებ, ამიტომ მე მას ალბათ უფრო რამდენად მე თვითონ ავტორი ვარ და უფლება მაქვს ავირჩიო არჩევნის უფლება, მე მას ალბათ უფრო რომანს დავარქმევ, რომ დავამთავრებ. თუმცა შეიძლება კლასიკური გაგებით ის რომანად არც არ იქნებოდეს. პოსტმოდერნის ეპოქაში ყველაფერს შეგვიძლია. ხო, გოგოლმა პოემა დაარქვა, რომ ახლა გოგოლი არა. კარგი, პირველი ნაწილი ამით დავასრულოთ.